ქალბატონი ეკრა, რომელიც არის თქვენი დეპუტატი, თქვენი მაჟორიტარული დეპუტატი შეუმატება ფოთიდან, რომელსაც თქვენ ყველა კარგად იცნობთ და ყველა ძალიან გიყვა. მე მინდა დავადასტურო ჩვენი პატივისცემა მის მიმართ და გითხრათ, რომ აბსოლუტურად ხელ პარლამენტს, უყველას ძალიან უყვარს. ეკა და არა მარტო პარლამენტს, მთლიანად, უფრო ბატონო ბიჭინა ივანიშვილიდან დაწყებული, დამთავრებული დავითი ნებისმიერი ქართული ოფისების წარმომადგენელი და არა მარტო ქართული ოფისების, მე გითხრათ. Ყველა დანარჩენ პარტიას და მოწინააღმდეგეებსაც ძალიან მოწონთ. მოწინააღმდეგეებს ძლიერ საფასად მოიწონთ. აქედან გამომდინარე, შეიძლება მოვიდება შიში გააჩნიათ, მაგრამ ამავე დროს პატივისცემა და სიყმარული ქალბატონ ეკას. თქვენ ხართ ბედნიერები, რომ თქვენ მოგვიწაგოთ. ჩვენ ვართ ბედნიერები, რომ სამეგრელოში ერთადერთი რეგიონია, ერთადერთი ქალაქი, სადაც ქართულმა უცნობამ გაიმარჯვა და მისმა კანდიდატმა გაიმარჯვა. ამისათვისაც ძალიან დიდი ბადობა მინდა მოგახსენოთ.